პროფესიის არჩევა ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა. Ვართ თუ არა იქ, სადაც უნდა ვიყოთ. Რამდენად სწორია ჩვენი პროფესიული არჩევანი. Ყოველ სამშაბათს 15 საათსა და 10 წუთზე Radio Georgian Times-ის ეთერში წარმატებული ადამიანების საკუთარი პროფესიისა და გამოცდილების შესახებ მოგვიყვებიან. გადაცემა 10 კითხვა პროფესიაზე. გადაცემის გენერალური სპონსორია ავეჯის სახლი ნიტა. გიგი პიანომენი, ჭიპაშვილი პიანისტი. Თქვენი ამჟამინდელი პროფესია არის თუ არა ბავშვობის დროინდელი ახდენილი ოცნება? Მახსოვს 6 წლის ვიყავი, როცა დეიდამ შემიყვანა მუსიკაზე და აი ხა რო ვაკვირდები ჩემს ცხოვრებას, ნამდვილად ვერ გავიხსენებ ისეთი რამე მდომებოდა სხვა, რომ რა ვიცი, გავყოლოდი და ასე, რომ აი ნამდვილად არის ეს მუსიკა ჩემი ახდენილი ოცნება ბავშვობის. Რატომ ეს პროფესია? 8 წლის ვიყავი, დეიდა ჩემა ჩამირთო, რახმაინოვის მესამე კონცერტი იყო და მესმოდა რადამე მართა, მახსოვს რა, შინაგანი განწყობა მახსოვს, რა აი რაღაც საოცრება ეფექტი მოახდინა ჩემზე და მაშინ მივხვდი, რომ აი რომ გავიზდები, ეს უნდა დაუკრა და სხვათა შორის ეხლაც არ ვსწავლობ სპეციალურად, არ მინდა რომ და ვისწავლო ის ნაწარმოები, რაღაც აი რაღაც აუხთენელი ოცნება ამ ნაწარმოების დაკვრა და რაც შეიძლება ვწელავ, რომ რაღაც ასაკამდე მივიდე, რომ აი ისე დაუკრა, მე რაც მოვისმინე მაშინ და რა ეფექტიც მოახდინა და საერთოდ პროფესია ხო არ არის ის, რაცაც მუსიკოსი აკეთებს, ეს არის აი ცხოვრება, ყოველწამიერი განცდა, ყოველწამიერი ფიქრი, რა ნოტი აიღო, რა გააკეთო ახალი და არ ვიცი, აი რელიგიასავითა სულ ამბობ, რომ აი ეს ჩემი მუსიკა და რელიგია არის ერდონეზე ადამიანში. თუ ეს ორივე ეს არაღიქვი, აი რაღაც არანორმალურად მთელი სულით და გულით, ნუ ვერაფერს ვერ გააკეთებ ალბათ იმ ხარისხში, რაცაც აი ეს პროფესია მოითხოვს და ამ პროფესიაში უნდა ჩადო. მაგრამ რაც შეეხება აი თვითონ ყოფას იმაში, რასაც მუსიკა ქვია და ის ბედნიერება ნამდვილად, რასაც ქვია ეს, ნუ დავარქვათ პროფესია. მე არასდროს არ ვარქმევ მუსიკოსებს, რომ ეს პროფესიით არის მუსიკოსი, მაგრამ ნუ აუცილებლად მიხარია და მადლობა ღმერთთა, მადლობა მშობლებს და ყველას, რომ მე ამ პროფესიაში ვიმყოფები. Რა პიროვნული თვისებებია ამ პროფესიისთვის საჭირო? Ну, ეს როგორი ისეთი საკამათო თემა, იცი, არის მე მართლა შევხვედრი ვარ აი ძალიან დიდ მუსიკოსებს, რომელიც არის აი ძალიან ცუდი ხასიათის, აი ვერ დაელაპარაკები რა. მაგრამ ამ დროს ისეთი მუსიკა გზადებული, რომ შეიძლება თქვა, რომ ну, ამან ეს როგორ დაწერა, ან საერთოდ ეს ხო ესეთი თფილი ან ესეთი მოსიყვარული ადამიანი არ არის, მაგრამ ну, აი თვისებები მაინც როგორი რაღაცა, ეს თვისებების თვისებებსაც დაუძახებ იმ სიყვარულს, იმ თავდადებას და იმ შენი სულ თელის სულის ჩადებას იმ საქმეში, რასაც აკეთებ. Ну, აი ეს თუ შეიძლება მას თვისებები უწოდო. Да, რაც შეიძლება აი ჩემ შემთხვევაში, ну, აი ვთილობ, რომ ძალიან აი პირადი იყოს ეს ყველაფერი, რასაც ვაკეთებ და ალალი რა, არაფერი არ უნდა მოიტყო და არაფერს აი არაფერს არ უნდა მიბაძო და არავინ არაფერი არ უნდა მოპარო და წამოიღო იქიდან იდეა და რაღაც, აი უნდა იყო ბუნებრივი. დაჯდე პიანინოსთან და აკეთო აი ეს საქმე, რაც მართლა გიყვარ და რაც ხარ. კარგად გამოგივა თუ ცუდად გამოგივა, ну ამას აყურებელი და მსმენელი შეაფასებს, მაგრამ აი თვითონ ეს თვისებები ესე კონკრეტულად არ მაქვს დალაგებული. აი მახსოვს აი სიყვარული, თავდადება და მთელი გონებით ამ საქმეში ყოფნა ეს თვისებები. თქვენი პირველი პროფესიული წარმატება და წარუმატებლობა. აი ეს კითხვა არის ზუსტად მახსოვს ორივე სხვათა შორის. პირველი წარუმატებლობა იყო, მახსოვს ძალიან მომზადებული ვიყავი კონკურსზე, დაახლოებით ესე 15-16 წელს ვიყავი, ტარდებოდა ჯანსუკახიძის სცენში კონკურსი პიანისტების და აი მახსოვს, რომ სცენაზე რო გავედი, ერთი ნაწარმოები დაუკარი, მეორე და აი მესამეზე ისეთი რაღაც დამემართ, აი არ ვიცი, ну აი ტექსტი ხო ცალკე ამომივარდა. მე რა მახსოვს, რომ იცი, აი საერთოდ ის ადამიანი არ ვიყავ იქ, რაც აქამდე მოემზადე და ვიწვალე და საერთოდ სხვანაირად დაუკარი რა და აი მახსოვს ის მომენტი, ის აი შინაგანად ისე იმოქმედა და აი სუშტ წითელი ვიყავი, მახსოვს, რომ აი ამას რას აკეთებ, აი ეგ წამი არადოს არ დამავიწყება, ეს არის აი
საშინელება, ალბათ ბევრ პიანის და მუსიკოს მოსვლია სცენაზე ეს, მაგრამ ეს არასოდეს არ დამავიწყდება, ეს აი ფაქტიურად შერცხვი რა, შენ თავთან ეს რა გავაკეთებდა. რაც შეეხება წარმატებას, ნამდვილად მახსოვს, მეორე კურსზე ვიყავი უკვე კონსერვატორიის, ჩატარდა ემილ გურევიჩის და როზა რაჟოკის pianista concursi, da, aici ai ragațnele, tavidan, ai se uica, ai ganțcobil, ai suna momego, ai suna game margini, ai ragațnele, suna era tu uica, ai mzat, romel, ai razdrus arma uica, ai momza de bada, ai șinagani, șinagani mdgomare, oba, rațem concurse, da, ucari morive turci, da, seți mohtaru, pirueli premier, gadmon se da, ce mtu si siho, pirueli premier, iho, da, uicari, da, marsla im țarmate, bis da, sați usi, da, sați ai în momentul când pianistul a dat răgat și în tavis, tam cu idureba erco, în conservatorie și tam suporte pianul sivțeș. Pirueli honorari, pirueli a gamaxenda, sotașoris pirueli honorari, ațele civța lobdi, mi-a tecla și vicavi, germanii s-a el ciodan, mă uida, moțoivaro, ori pianistic, cirdeba, erti sota. Bolo clasis mostaule, da, erti zaam batara, da, me șemarcie, sert gogostan, erti da, ვიყავი გერმანიის ელჩთან, სვათაშორის მაშინა ძალიან ისეთი წარმოუდგენელი იყო, მაშინ არ იყო ისეთი ისე არ ვიყავი ჩვენ განებირებული, რომ აქეთ იქით გვეკრა და რაღაც და გერმანიის ელჩთან მივდივართ, კაი როიალი იყო და მახსოვს 50 ლარი ჩაგვიდეს კონვერტში, მდივანმა გამოიტანა და მახსოვს სახლში რომ მოვედი, აი ხედავთ მეთქი როგორ შეიძლება იშოო უკვე პიანისტობით ფული მეთქი ვამბობდი და ეგ არაზუს არ მოვიწყდება. Ramdenat actualuria tkveni profesia dges. Ici ra ari tu su ambo pro tu sheni profesit, anu ai zust im adgilze mikhvedi rats cirdebat. Me ar vambop ekha ragas motkhovnadi musika ukra da ragas zan ragas populyaruli temebidan papsaze gatvlili rasats kvi ai es papsa romelis men martla zan ar miqvarts, mara una 24 საათი იფიქრო აი ხალხს რა მიაწოდო ისეთი რაც შენ გიყვარს, რაც იმათაც უყვარს და იმ ხარისხში რაც არ იქნება აცდენა ამ კომპოზიტორის ჩანაფიქთან და ასე რომ ფიქრობ რომ მაინც არის აქტუალური, ნუ სხვა საქმეა, რამდენად ფინანსდება, რამხელა დიდი ჰონორარებია, რამდენი რამხელა დაინტერესება აქვს და რა დარბაზებში უკრავთ და რა ტურებში დავდივართ, მაგრამ ნუ ჩემი გადმოსახედინ ახლა აი დღესაც რასაც ვაკეთებ იმ წერილებით, იმ რა ვიცი იმ სიტყვებით, რასაც ჩემი მუსიკის მიმართ ხალხი განიცდის, რასაც წერენ და ეფერებიან და რომ ნამდვილად ხედავ რომ უსმენენ, თვლი რომ მაინც შესაძლებელია და თვლი რომ მაინც აქტუალურია რა ეს პროფესიაც და აქტუალურია იყო რა თქმა უნდა და სუ იქნება დარწმუნებული ვარ მუსიკა ხალხისთვის ძალიან საყვარელი და აქტუალური. ესე იგი შესაძლებელია აკეთო საყვარელი საქმე და მიიღო შესაბამისი ანაზღაურება. Ну რა თქმა უნდა ეს შესაძლებელია, მაგრამ ну გამომდინარე ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის, ჩვენი ქვეყნის მუსიკის ბაზრისა, რაც ჩვენ საქართველოში არის, ну, რა თქმა უნდა, ისეთ ჰონორარს ვერ აიღებ, რაც შეიძლება იყოს, თქვა, ინგლისში, ამერიკაში თუ სხვა გერმანიაში. მაგრამ მინდა ერთი რამე ვთქვა, რომ აი იმ პოპულარობის და იმ წარმატების შემდეგ მაინც იმ თანხას აიღებ, რაც აი ეკონომიკაში სადაც ტრიალებ და სადაც ჩვენ გვიწევს ცხოვრება, ანუ დღევანდელ საქართველოში, მაინც მე არასდროს არ მითქვია, რომ აი ეს რა არის, ან ეს ძალიან პატარაა, ეს ძალიან ცოტა. არასდროს არ მითქვა სხვათაშორის და მაინც თვლი, რომ შეესაბამება იმ ეკონომიკურ მდგომარეობას, რაც ჩვენ დღევანდელობაში არის საქართველოში. რამდენად გაბედნიერებ საკუთარი პროფესია? Ну, მაბედნიერებს არა, რა გითხრათ, ეს არის ჩემი ცხოვრება რა, რა თქმა უნდა. მაბედნიერებზე მეტია ალბათ, იმიტომ რომ აი ყოველი ახალი ნოტი, ყოველი ახალი ბგერა, ყოველი ახალი იდეა, როგორი რაღაცა შეიძლება გეძინებოდეს, აი წახვიდე, დაწვედა, უცბად ისეთი იდეა მოგივიდეს და ადგერო საერთოდ ორი დღე არ გეძინოს მე, წარმოიდგინე, ეს არის ზუსტად ის ბედნიერება, არავინ არ თქვას, რომ აი მუსიკოსის ბედნიერება არის სხვა რამე. აი რაღაც ახალს რომ მიაგნებ, წარმოიდგინე და ორი დღე რომ არ გძინავს და ამაზე უკრავ. ადამიანი რომ ქუჩაში გაგაჩერებს და გეტყვის, რომ აი შენი მუსიკით მე მთელი ღამე გავათენე, ან მე რომ რაღაცას მეცადინეობ გამოცდებისთვის ვემზადები, ურსასმენებში უსმენ შენ მუსიკას. რა თქმა უნდა, ყოველ წამს შეიძლება შეიგრძნო ბედნიერება სხვისგან და წარმოიდგინე შენ რამდენი
ramden perși gag bednierebă, rodesas instrumenta ziha, rodesas ahal saketeb, dar atkmauna, oela za didi bednierebă, rats martla, ceni, schorebis nacilie, esari, ai senazet, ashishma, esari, ai saotsreb, amas tuganic, ti adamianida, miuhtebi, esari, amas, ai martla, amas za didi bednierebă, rodesas ceniagat, sahoarel sakmes, adamianib, gauketeb, da, amasi, taim sahoreb taș. Romara, es profesia, vinic nebudit. Ai să anotulic itua, mara, scoata șoris, zalian miroars, ai zalian paușobidan miroars, surua, da zalian miroarda perburtida, scoata șoris mezoble bidams devnen, mirați ce mezoble bidams, mame bidam odiodnero, amas didi nici iagda, vatamașoda, scoat auazazet, audi dinamozet, audi da, ai zalian miroars, mara, ai ragața era veți, ragața ar momețonă, mara, ai. Ai harom mekit hebien, albat, mainz, șeleba copilica, uki perburci, aruci, zust pasuks, muzic izgarda, era perze, verga accent. Kveni profesiul irceva, mesiji momaval taubas. Svata șoris ai, ertel, ria gagotilim kona, piruel curselep tanda, ai, upiruelesi mesiji rața, ai, ara am cuvântul ura tu na ucuardes răsătă câte tipuri. Fanatismi e mi-dor. Ai răgat scoare băși, pianist ma muzicos ma saier tot. Mevioline ma ara cunșoară. Una gaia rosise. Inde ramdeni metzeli. Iset chaketil siuțeș. Iset martos sula tu na. Ioda ozda ot chisati muzicaș. Una usminon ara normal urat beur muzicas. Salian da răcșeileba meti una imușaon im instrumentan sada cari. Roat scra ati saati martla da micraus, celebis manzilze, dar arăpăr cei tuși arăt se bău, arăt same gobro, arăt ezo, arăt clubi, arăt gaseine, arăt restaurani, arăpăr. Îmi doro ubralo targi na în momentii. Și în tu gadat cu tău mag am sistemași, și moșulas dai mag stiurce să irce vrasat cu ai ciche suet zahira, me suet zahtiro ciche și vije care eu cuciteli, ai martla cichea. Otahi royali, chanat cerebi, plastinke bi ragat da, 24 საათი ყურება ოპერის, ბალეტის. Აი წარმოიდგინე ხა რამდენი რამე უნდა გაიაროს ტვინში რომ მე რაღაცები გაფილტრო და შენი შემოქმედება და შენი რაღაცა ნოტები იპოვო. ამიტომ მაგას ვეძახი რა ცოდნა მთელი დღე ამ საქმეში უნდა მოანდომო და რაც შეიძლება ხარისხიანი მუსიკა და რაც შეიძლება ბევრს უნდა უსმინო რომ მე მაინც ეს ყველაფერი დაეფანტება თქონებიდან და გონებაში აუცილებლად იქნება აი ნალექივით ის ხარისხი და ის ხარისხი მე აღარ მისცემს უფლებას რომ რაღაც ცოტა ისეთი გააკეთონ თავიანთ შემოქმედებაში. Პროფესიის არჩევა ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა. Ვართ თუ არა იქ, სადაც უნდა ვიყოთ, რამდენად სწორია ჩვენი პროფესიული არჩევანი. Ყოველ სამშაბათს 15 საათსა და 10 წუთზე Radio Georgian Times-ის ეთერში წარმატებული ადამიანების საკუთარი პროფესიისა და გამოცდილების შესახებ მოგვიყვებია. გადაცემა 10 კითხვა პროფესიაზე. გადაცემის გენერალური სპონსორია ავეჯის სახლი ნიტა.